2012 წელს იწერებოდა ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა. ეს ნაწილი ჩემი დაწერილია და იქ პირდაპირ გვიწერია, რომ ეს იყო დიდი შეცდომა, როდესაც გაერთიანეს სახელმწიფო უშრომების სამსახური შინაგან საქმეთა სამინისტროსაგან და აუცილებელია მისი გამოყოფა ამ სამსახურიდან. ამას მივახციეთ მხოლოდ 2015 წელს. Და ის პროექტი ითვალისწინებდა უსაფრთხოების სამსახურის მიერ თავისი წარმომადგენლის ოფიცრის, უსაფრთხოების ოფიცრის დანიშნას დაწესებულებებში. დღეს თქვენ ასეთ ნორმას კანონში ვეღარ ნახავთ. არ არსებობს. უსაფრთხოების სამსახურს არ აქვს არსად თავისი წარმომადგენლის დანიშნის უფლებამოსილება. მას არ აქვს მხოლოდ ის უფლებამოსილებები, რაც კანონში წერია. Და რესპუბლიკელები არათუ ხარს უჭერდით წარმომადგენლის დანიშნას, არამედ ვცდილობდით იმას, რომ ასეთი წარმომადგენლის დანიშნა კანონში არ ყოფილიყო და ამას მივახციეთ. ისე, მინდა გითხრათ, არც თუ ისე ადვილი იყო ამის მიღწევა. ვისგან იყო წინააღმდეგობა? ვისგან შეიძლება ყოფილიყო? თავაცუსისგან? ნუ ისე ალბათ დაფიქრდით. არა მარტო. ლევან იზორი არის საბჭოური მენტალიტეტის პოლიტიკოსი და დროა გავთავისუფლდეთ საბჭოური აზროვნებისაგან. Ამ შემთხვევაში ის ნამდვილად არასწორად ახდენს ფაქტების ინტერპრეტირებას. Ჩვენ არაერთი გამოსვლა გვაქვს რესპუბლიკური ფრაქციის სახელით სესიაზე, სადაც ვეუბნებით, რომ დიახ, კანონმა გააუქმა ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ოფიცრის ინსტიტუტი და რაც არის დარჩენილი, ისიც კედილს ინდისერად უნდა შესრულდეს ძირითადი დატვირთვა აღმასრულებელ ხელისუფლებას აქვს იმისათვის, რომ რეალურ ცხოვრებაში ამოშანთოს ეს საბჭოური მახინჯი პრაქტიკა, ეგრეთ წოდებული ორდოვერების ინსტიტუტების, რომელიც არ არის ამოშანთული იმ სისტემაში. Მას უკვე ფარულად ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ შეცვლილი სახით ნამდვილად კარგად და პროდუქტიულად იყენებს უსაფრთხოების სამსახურს. ლევან იზორი ამ შემთხვევაში მანიპულირებს იმით, რომ ჩვენ მონაწილეობდით რეფორმის ნაწილში და საკანონმდებლო დონეზე ჩვენ ვფიქრობ, რომ მაქსიმუმს მიაღწია რესპუბლიკურმა პარტიამ იმ პერიოდში.